Săgamem șudă bisesaris curieri. Ecuzația xalam bep stamta gazașuile gagatstopt. NATO summiti grizal de bavilniu și sult sot ahnisten chavida Volodymyr Zelensky. Lidera bisecrabis paralelurat. NATO stăuri cuacrabis sagare osakmida ministrabe. Partneri cuacrabis colegeb șefutabia sult sot ahașe daiz gama mola pare că baramoșet monatelabes sagartolo. Bosnia Herzegovina Moldova de Schwedete. NATO sunt apiodax da fixirebuli poziția Romalia sis interesi ședis partneri gazaliere bedam matan meti tanem șomba. Vinaidan esniari an cuacrabis romlebit riskis quest gale. Tamar nu subidze așukeps, NATO Vilniusi summit, Tamar Moudinen Tuara, cu un diplomat abida, gaket da Tuara, și să vă amintesc Gans Hadabebic. Șehodris Monacile, Binelne la Modienac, NATO summit, Gans Hadabebic, cu gaketes Moldova, da Bosnia Herzegovina, Sagare Osakmeta, ministre Maniko Popescu, Magnișna Rom, Rusati Șecera, Ucraina și Aseti Partomaș Tabiani, Omi, Meorem Sopli, Omi Smeri, Arhopila, Europis teritoriaze, Orio Ministr, mai siți Agnișna Rom, Ahla, am situația și da-i se dat zogadat, NATO Aris, is organizația Romelic, Uzrulul, Hopsa și Uzrulul. Იყოს გარანტი რეგიონში სტაბილურობის და უსაფრთხოების. Თქვენ კარგად იცით, რომ მას შემდეგ, რაც უკრაინაში შეიჭრა რუსეთის ფედერაცია, ამის შემდეგ ალიანსისთვის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად გახდა პარტნიორი ქვეყნების, იმ ქვეყნების უფრო მეტად დაცვა და გაძლიერება, ვინც გარკვეული რისკის ქვეშ არიან რუსეთიდან მომდინარე რისკის ქვეშ და არაერთი დახმარება მადრიდის სამიზნეც გაი era am cuacnebistuis maciori, s-a ratcma unda, s-a cartuolostuis da ahla, sulcot ahla și da hurul ars migmas, oret am temebze, ikneba, s-a ubarde, s-a intereso ikneba, riti da sruldeba, es șehuedra, asa veshuata șori, s-a cmovida, ucrainis, taudatsuis ministri, Alexei Reznikov, mam sire comentari gaat eta jurnalist eftan, managnișna rom, ucrainis, mtavari, mizaniaris, srulpasovanic, Europa, NATO-ში, თუმცა დეტალებზე მან საუბრისგან თავი შეიკავა და აღნიშნა, რომ ხვალინდელ დღეს უნდა დაველოდოთ, ასევე თქვა ის მიზეზი, რის გამოც მოვიდა აქ ნატო სამიტზე. Მან აღნიშნა, რომ ხელი უნდა მოეწეროს მას და ფრანკ კოლეგას შორის F-16-ების საწვრთნელი პროგრამის შესახებ მემორანდუმზე. Ეს ყველაზე დიდი აგრესიაა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რომელიც გავლენას ახდენს ევროპის ბევრ ქვეყანაზე. Ახლა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ოდესმე, ვიყოთ ერთად, ვიყოთ სოლიდარული უკრაინასთან და ვიმოქმედოთ როგორც ევროპული ერების ოჯახმა. Ამ ომის შესაჩერებლად, კონტინენტისთვის მშვიდობის დასაბრუნებლად, მოლდოვა სრულად მოწოდებულია გააძლიეროს საერთაშორისო პარტნიორობა იმ ქვეყნებთან და ორგანიზაციებთან, რომლებიც ერთად მუშაობენ მშვიდობის დასაბრუნებლად ევროპაში. Რა თქმა უნდა, ნატო არის საკვანძო ორგანიზაცია, რომელმაც მოახერხა მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფა ევროპაში და მუშაობს მოლდოვასთან ერთად, რათა ჩვენი ქვეყანა იყოს მშვიდობიანი და სტაბილური. For us it's a great privilege. Ჩვენთვის როგორც პარტნიორი ქვეყნისთვის ვილნიუსში ნატო სამიტზე მოწვევა დიდი პრივილეგია. ეს სამიტი არის ტრანსატლანტიკური უსაფრთხოებისთვის გადამწყვეტი და ის რა თქმა უნდა აისახება ბოსნია ჰერცეგოვინასა და მთლიანად სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის რეგიონზე. ჩვენი გჯერა რომ უფრო მჭიდრო კავშირები ნატოსთან უფრო მეტ კეთილდღეობასა და მშვიდობას მოუტანს რეგიონს. Ჩვენი მთავარი მიზანია ნატოს სრულუფლებიანი წევრობა. Დეტალებს ახლა არ განვიხილავ თქვენთან, რადგან დაველოდებით ხვალინდელ დღეს. Ახლა მივდივარ, რომ ჩვენს ფრანკ კოლეგასთან ერთად ხელი მოვაწერო F-16-ის სასწავლო კურსების კოალიციასთან დაკავშირებით მემორანდუმს. Რაც შეეხება ვოლოდიმირ ზელენსკის განცხადებას ტვიტერზე, ჩემმა პრეზიდენტმა რაღაც იცის. Partnerებთან შეხვედრის შემდეგ ველოდებით, რომ კომენტარს გააკეთებს საქართველოს პირველი დიპლომატი და დეტალებს კონკრეტულად, რაზე იყო საუბარი და ხურულ კარს მიღმა სწორედ ილია დარჩიაშვილისგან გავიგებთ. Დღეს ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერებმა და თავად გენერალურმა მდივანმაც თქვა, რომ უნდა ველოდოთ დღის ბოლოსთვის საბოლოო კომიუნიკეს, სადაც ასევე იქნება ჩანაწერი საქართველოზე და თუ კი ვიმსჯელებთ სტოლტენბერგის სამიტის წინა
summitis cina briefingze gaketebul ganzhadebit da aseve NATO-shi sakartvelos elchis Viktor Dolidzis ganzhadebit mosalodnelia rom sakartvelosdan dakavshirebit ikneba chanatseri imastan mimartebit rom NATO mkhars uchers sakartvelos territoriul mtlianobas da suverenitets klavats mouzodebs rusets rom gaiqvanos sajariso formirebebi okupirebuli territoriebidan da shetsqitos okupirebuli teritoriebis militarizatsia da kidev ertkhel ikneba dafiksirebuli rom sakartvelostvis NATO-s kari ghia da aseve rom kveqanas tavada aqs upleba airchios rogoris sagareo politika ekneba da sad romel organizatsiashi moisurobs gatsarianobas. Madlova, Tamar Nusubidze, saubrăm de pirdapir eterși. Vilniușii gamgzaurăm de ucrainis prezidentma criticului ganzhadeba gamua, cu care rogor chansa ararii simzat copna arți ucrainis NATO și mițuavis, dar s-a alia și țaurat mihabis taubaze, am șesă că ucrainis prezidentii Volodymyr Zelenski Twitter zățărs, prezidentis ganzhadebi tesniș neusrom v ceva șesă zlăblovată panjara rusetan, mola pare că bebși ucrainis NATO și gatsauriane baze bacerobistus. Rusetistus chest terorist gangrzelebis motivația snișnos. Mi se vede cuvit uprecedentul de absurdul iar o desăț Aradis განსაზღვრული დრო, არც მიწვევის და არც უკრაინის წევრობისთვის. Ზელენსკის განცხადებით მისთვის გაურკვეველია ფორმულირება პირობების შესახებ. Გაურკვეველობა მას სისუსტედ მიაჩნია და სწორედ ამ საკითხების განხილვას აპირებს სამიცა. Summit Alliance-ის გენერალურმა მდივანმა Jens Stoltenbergმა და ლიეტუვის პრეზიდენტმა გიტანას ნაუსედამ გახსნეს. Ოფიციალურ ცერემონიას წინ უძღოდა ნატოს გენერალური მდივნის და შტატების პრეზიდენტის შეხვედრა გაკეთდა ერთობლივი მცირე განცხადებაც. Მას პრობლემები აქვს განაცხადა თეთრი სახლის ლიდერმა პუტინზე საუბრისას. ჯო ბაიდენმა თქვა, რომ ლიდერები ისაუბრებენ უკრაინის საკითხზე, ახლა კი ალიანსის ერთობა მნიშვნელოვანია. უკრაინის დახმარების აუცილებლობაზე გამახვილა ყურადღება Jens Stoltenbergმა. Ეს ისტორიული მომენტია. ნატოში ფინეთისა და შვედეთის დამატება შედეგიანია. Ასეთ კრიტიკულ დროს ბატონი სტოლტენბერგის ლიდერობა ნამდვილად მნიშვნელოვანია. Ჩვენ ვეთანხმებით იმ ენას, რომელიც უკრაინის მომავალთან დაკავშირებით შემოგთავაზეთ და რომელსაც შეუძლია ქვეყნის ნატოში გაწევრიანება. Ჩვენ გვსურს ერთიანი ნატო. Პრეზიდენტი პუტინი ფიქრობს, რომ წარმატებას ნატოს გატეხვით მოიპოვებს. Როცა მას უსვენ, ხვდები, რომ ეს ვერ მოხდება. Მას პრობლემები აქვს. Prezident Putin, NATO-s გაფართოვებაზე ვეტო არ აქვს. Ეს ყველაფერი ძალიან კაფეო მესიჯს უგზავნის რუსეთს, რომ NATO-ს კარი ღიარჩება და NATO-ს მოკავშირეებმა უნდა გადაწყვიტონ გაფართოვების საკითხი. Prezident Putinის აგრესიული ომი უკრაინის წინააღმდეგ დიდი სტრატეგიული შეცდომა იყო. Მან ომი დაიწყო, რადგან ნაკლები NATO-ს სურდა. Ახლა ის იძენს NATO-ს უფრო მეტ სამხედრო წარმომადგენლობას ალიანსის აღმოსავლეთ ნაწილში და ორ ახალ წევრს, ფინეთს და შემდეგ უკვე შვედეთს. Ეს იყო ყველაზე სწრაფი გაწევრიანების პროცესი NATO-ს თანამედროვე ისტორიაში. Რაც ადასტურებს ნატოს მოკავშირეების ერთიანობას, გადაწყვეტილებას და ვალდებულებას, აჩვენონ, რომ ნატოს კარი ღიარჩება. ყველანი თანხმდებით, რომ ახლა ყველაზე გარდაუვალი ამოცანაა უზრუნველყოთ უკრაინა, როგორც სუვერენული, დამოუკიდებელი სახელმწიფო ევროპაში. Ასე რომ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, არის გავაგრძელოთ უკრაინის მხარდაჭერა იარაღით, საბრძოლო მასალით, რადგან თუ უკრაინა ვერ გაიმარჯვებს, როგორც დემოკრატიული ერი ევროპაში, მაშინ უსაფრთხოების გარანტიებზე ან ნატოს წევრობაზე საკითხი აღარ განიხილება. Ძალიან კაფეო სიგნალი იქნება, რომ არ განმეორდეს ბუქარესტის სამიტის ძველი ფორმულები. Ფიქრობ, მეც გავაკეთებთ. პირველ რიგში ჩვენ წავშლით წევრების სამოქმედო გეგმებს, რუკებს. Შემდეგ ჩვენ შევქმნით ინსტიტუციურ ჩარჩოს უკრაინასა და ნატოს შორის უფრო მჭიდრო თანამშრომლობისთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ ხვალ გვექნება უკრაინასა და ნატოს საბჭოს შეხვედრა. ეს ყველაფერი იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენ საკმარის ვაკეთებთ იმისათვის, რომ დადებითი სიგნალი გაუგზავნოთ ჩვენს ძმებსა და დებს, უკრაინელებს. განსაკუთრებით რეაგირებაა საჭირო იმაზე, რაც ხდება ლიეტუვის, განსაკუთრებით ბელარუსის სიახლოვეს. პრეზიდენტ ბაიდენს უთხარი, რომ ბელარუსი ნამდვილად ხდება შეშფოთების საკითხი. არ უნდა გქონდეს ილუზია, ეს ქვეყანა აღარ არის დამოუკიდებელი. ეს არის რუსეთის ფედერაციის კიდევ ერთი გუბერნია. Შვედეთის ნატოში გაწევრიანება რუსეთის უსაფრთხოებას ემუქრება და მოსკოვის საპასუხო ზომებს მიიღებს. ეს განცხადება დღეს კრემლში გაკეთდა. Რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივნის დიმიტრი პესკოვის თქმით, შვედეთის ნატოში შესვლას ცალსახად ნეგატიური შედეგი მოყვება რუსეთისთვის. პესკოვი ამბობს, რომ საპასუხოდ რუსეთი გადადგამს ნაბიჯებს, როგორც ფინეთის ნატოში გაწევრიანების კონტექსტში იგეგმება.
NATO summitis parglebshi sakartvelos sagareo sakmeta ministri Lietuvel kolega Shekhta Ilia Darcheashvilma madloba gadaukhada Gabrielius Landsbergis summitis maghal donaze organizabisa da maspinzlobistvis, asave khazi gaesva Vilniusis NATO summitze sakartvelos monatsilobis mishnolobas da Lietuvas mkhardacharas. Aghinishna rom summiti shedegiani ikneba, rogorc NATO-shi sakartvelos integratsiis, asave aliansis mkhridan sakartvelos mtkitse mkhardacharis gamokhatulobis tvalsazrisit. Shekhvadraze mkharebma quradgeba gamakhules ori kveqnis tanamshromlobasats. Soret NATO summit iqo politikuri ganzkhadebebis tema sakartvelos parlamentshi, opozitsias ar aks gansakutsrebuli molodiuli Vilniusshi mimdinare summitis gan alianshi gatsavrianebis gzaze oponentebi khelisuflebas da mis ritorikas michnoven barierat. Am ganzkhadebebs moqvas sapasxo reaktsia martveli gundis mkhridan kartvel otsnebashi miachnet rom kveqna imsakhurebs tsavrobas da amis sapuzveli aris is reformebi romelits gankhortselebulia. Mă batoni șalva, mi-da gama vahmauro, imt eril, romelic, gușnit cu un gaurcelet, cu un ambobdit, rom, natos tui sakartoluari, simzat, da, ehla, nato muna gadat, cu toți sakartolus, natosic, eurobis, sakitri, mașin, rodesat, riat, cu un uari ganat, hadet. Și almi șelic, hrameti, aprilie, șetah, mă bazer, cu un araperi, arga, kete, tamcele, bisman, zilze, imisus, rom, democratul, reforme, bici, inca, geciat, am ponzer, rodesat, cu un ațhadet, rom. Ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ და მზადვართ, ეს არის დეზინფორმაცია. Როგორც მივხვდი, ვერაფერს ვერ მივხვდახართ იმ წერილიდან, როგორც სხვა დროს ვერაფერს ვერ ხვდებით ხოლმე, ასე რომ ეს არ არის პრობლემა. ჩახვედით ხელცარიელი ვილნიუსის სამიძე, წამოხვალთ უკან ხელცარიელი და თუ არაფერი არ შეიცვალა, ასევე ხელცარიელი დარჩებით მიმდინარე წლის ბოლოს. Არსებობს ერთადერთი მიზეზი, რატომაც დღეს რამდენიმე ევროპული სახელმწიფო და მათ შორის გერმანია მხარს უჭერს მაინც იმას, რომ ბოლომდე არ ჩაიკეტოს კანდიდატის სტატუსის მინიჭების შანსი. Და რა არის ეს მოსაზრება? Ეს მოსაზრება არის ერთადერთი, რომ საქართველო არ დაშორდეს უკვე ორი საფეხურით უკრაინას და მოლდოვას საქართველოს მომავალი ნატოში და ევროკავშირში. განუყოფლად არის დაკავშირებული უკრაინის მომავალთან. ამ ისტორიულ მომენტში ჩვენი სტრატეგიული ურთიერთობების გაფუჭება უკრაინის სახელმწიფოსთან ნებისმიერი მიზეზით იქნება ეს ყოფილი პრეზიდენტის პატიმრობა თუ სხვა, ეს არის დანაშაული. საქართველო უკრაინას ჩამორჩა რამოდენიმე წლით და რა თქმა უნდა, სანამ ეს ხელისუფლება არ შეიცვლება, მე მინდა ყველას უთხრა, არავით არის ზედმეტი მოლოდინები არ უნდა ქონდეს საქართველოს ევროატლანტიკური სტრუქტურებში დაჩქარებული წესით ინტეგრაციაზე. აქ ალბათობა ხათიერ ეკონომიზმ თქვა, რომ უკრაინასთან ერთად უნდა ყოფილიყო. Ანუ რასაც ჩვენ ვამბობთ ზუსტად ხალხის ძალა, რომ მოგვიწოდებთ, რომ მეორე ფრონტი იყოს, ამას ამბობთ ზუსტად, რაც ნიშნავს ეს, მარტო წუთნები არ უნდა ჩატარებულიყო და უკრაინასთან ერთად ყოფილიყავით, ანუ სამწუხაროდ უკრაინა რო დღეს ომშია, ასე უნდა ყოფილიყავით ჩვენ და მაშინ შეიძლება ეთქვათ, რომ რაღაც შეღავათები გექნებათ ნატოსთან მიღებას და მიმართებაში. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამწუხაროდ არც უკრაინას არა გარანტირებული გარანტიები. თავსებადია საქართველო ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, უბრალოდ ეხლა გადაწყვეტილება თუ როგორი უნდა იყოს. ეს არის ნატოს ხელმძღვანელობაზე და საქართველო ამ მხრივ არის პირნათელი. Მე რაც გავიგე ჩვენი კოლეგებისგან არის ის, რომ რატომ არ არის საქართველო ისეთივე აქტუალური, როგორც უკრაინა, რომელიც შუა ომში იმყოფება. Ну, объектури реалобаа мегореба. Ак иqo саубари имазе, ро титкос საქართველოს ჩამორჩა უკრაინას ან რომელიმე კანდიდატ ან ასპირანტ ქვეყანას რამეში. საქართველოს ერთ რამეშია ჩამორჩენილი უკრაინასთან მიმართებაში. ჩამორჩენილია მხოლოდ ომის არარსებობით. დანარჩენ შემთხვევაში საქართველო არის ლიდერი. Პრეტენზია შეიძლება ითქვას იმაზე, რომ 2008 წელს, როდესაც იყო ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება, ახალი მიღებული და ღია კარის პოლიტიკა გამოცხადებული და მასში, როდესაც საქართველოში ომი მძვინვარებდა, მაგის შემდეგ რატომ არ მივიღეთ და რატომ არ მოიღეს მაპი საქართველოსთვის? იმაზეც იყო საუბარი, რომ თითქოს არ შეიძლება რაღაცნაირად ჩვენი მოსაზრება ქონდეს მასში, როდესაც უკრაინის ხელისუფლებას პირდაპირ შემოაქვს ვიწრო პოლიტიკური და პარტიული ინტერესი ორი სახელმწიფოს ურთიერთობაში. ჩვენ მიუხედავად ამისა, არც ერთხელ არ გადაგვიდგია ნაბიჯი უკან, ვაკეთებდით და გავაგრძელებთ მხარდაჭერას უკრაინის ნებისმიერ საერთაშორისო ფორუმზე. ეს ასე გაგრძელდება. მიუხედავად იმისა, რაოდენ უსამართლო არ უნდა იყოს უკრაინული ოფიციალური პირების გადაწყვეტილებები და მათი მოწოდებები საქართველოს სამხედრო კონფლიქტთან მიმართებაში.
მიმდინარე სამიძე მედიასთან ისაუბრა ქართული ცნობის თავმჯდომარემაც ირაკლი ყობახიძის განცხადებით უკრაინას და საქართველოს მიმართ ნატოს განსხვავებული მიდგომა გასაგებია, რადგან უკრაინა დღეს ომის მდგომარეობა შევან 2008 წლის მოვლენებით გაიხსენა. კონკრეტიკის გარეშე არც ერთ განცხადებას ბუნებრივი არ აქვს ფასი. მთავარი არის კონკრეტიკა. Რაც შეეხება უკრაინას, უკრაინა არის ომის მდგომარეობაში და ქნა გამომდინარე უკრაინის მიმართ განსაკუთრებული ყურადღება არის გასაგები, ამის ჩვენ არ უნდა შევშურდეს. ერთი რამე უნდა გავიხსენოთ ჩვენ ოხუნთ ამ კონტექსტში. 2008 წელს, როცა ჩვენ გქონდა ომი, მაშინ გახსოვთ, რომ აპიც კი არ მოგვანიჭეს. Ეს იყო მაშინდელი მდგომარეობა 2008 წლის, 2012 წლის მდგომარეობა. Მაშინ იყო ასე. Მაშინ საქართველომ გამოიარა ომი რუსეთთან, მაგრამ მაშინ არ იყო ასეთი დამოკიდებულება საქართველოს მიმართ. დღეს კარგია, რომ უკრაინის მიმართ არის ასეთი დამოკიდებულება და ეს ქვეყანა არის განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ, რა თქმა უნდა, ამის ჩვენ არ უნდა შევშურდეს და ვერ შევშურდეთ. Ძმის შედეგად სამეგრელოში სოფლების და ქალაქების ნაწილი დაიტბორა ადიდებული მდინარეები კალაპოტებიდან გადმოვიდა, დაზარალდა ჩხოროწყლის, ხობის, სენაკის, აბაშის, ფოთის, წალენჯიხის და ზუგდიდის მუნიციპალიტეტები. აბაშაში მოსახლეობის ევაკუაციაც გახდა საჭირო. სადენების დაზიანების გამო ელექტროენერგია არ აქვს ათასობით აბონენტს. მოსახლეობის ნაწილს არ მიეწოდება ბუნებრივი აირი და წყალიც. ხისათის დროზე როამდე კი არანაირი არაფერი წყალი არ იყო. Ექვსზე გამახვიცა ძროხის ხმა და როგორც კი გამოვიხედე და აი იმ წუთასე წყალი რო დავინახე და დავიწყე კვირილი და ეხლა აზლი იყო, ზავი იყო და უძახე და მოვასწარით რა უბრალოდ პირუტყვი გამოუშვი გარეთ და რაღაც უბრალო ელემი და აი ტანსაცმელი ზემოთ სახლში დავდევით და ვсё და ვარ იმუხარი აგარ ქუჩაში. Ჩემი სიმაღლის წყალი იყო, აბა. ვითარება სამწუხარო და არშესულა უკეთესობისკენ ჯერჯერობით, ისევ ისე ყველა მუნიციპალიტეტში, რომელსაც სტიქია თავს დაატყდა, გრძელდება ეს სტიქიური მოვლენები. რაც შეეხება კომისიების შექმნას, კომისიები თავისთავად ცხადია, იქნება უკვე შექმნის ეტაპზეა და დღეს მაგალითად საღამოს დაახლოებით 7 საათისთვის უკვე ჩვენ გვექნება ესეთი შექმნა თათბირი, სადაც რაღაც წინასწარი მონახაზები გვექნება მერებისგან და სხვადასხვა სამსახურებისგან, რომლებიც რეგიონში ოპერირებენ, ისეთები როგორიც არის ენერგოკომპანიები, გაზმომარაგება და ასე შემდეგ. იქ გამოიკვეთება წინასწარი სურათი, ჩვენ თათბირზე აუცილებლად დაგვესწრება ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე, შესაბამის სამსახურები და შემდგომ უკვე გადავწყვეტ სამოქმედო გეგმას და რაც თავარია, ძალიან სწრაფად უნდა მოხდეს არალის დათვლა. Ძლიერმა წვიმამ დააზარალა გურიაც, ოზურგეთი, ჩოხატაური, ლანჩხუთი პრობლემები სამ მუნიციპალიტეტში შეიქმნა. დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები, სახურავები, შიდა გზები, ხედები და ელექტროგადამცები ხაზები, განვითარდა მეწყრული პროცესებიც. გურიის ბიუროს კორესპონდენტი თამთა დოლიძე გვიერთდება სტიქიის ზონიდან. Ახალ მოსულმა ინტენსიურმა ნალექმა მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა გურიის რეგიონსაც. ლანჩხუთსა და ჩოხატაურში მოსახლეობას დაეტბორა საცხოვრებელი სახლები და ეზოები. ძლიერი წვიმის შედეგად დაზიანდა საავტომობილო გზები და ხიდები. Მოსახლეობას ასევე დაეტბორა სასოფლო-სამეურნეო სავარგულები. ადგილობრივებისთვის მიყენებული ზარალი მართლაც დიდია. მთელი დღე ხოწვიმდა გამუდარებია და მერე ნაშვრატყვს რომ მოვარდა დიდი წყალი, საქონე ერთი პარტია საქონელი გადადენა ბაღანამ და ხიდეზე გადავსვლა და ხიდის წახება ერთი იქნა უკვე ზევიდან ზგარმევიდა წყალი და მთლიანად ის გვირაბები აყარა და წეი. დინარე კალაპოტიდან გადმოვიდა და ხიდე წაიყო ჩემი და ჩემი ბიძაშვილის, სადაც გავდიოდით ეზოში. ორდღიანი უხვი ნალექის შემდეგ ჩოხატაურის მუნიციპალიტეტს საკმაო ზიანი მიადგა, დაიტყორა როგორც ქალაქის ცენტრალური ნაწილი, ასევე უმეტესი სოფლები, ადიდებული მდინარე გადმოვიდა კალაპოტიდან და დატყორა ოჯახების ეზოები, სასოფლო-სამეურნეო სავარგულები, რამოდენიმე კომერციული ფართი, ცოტა ხნით ელექტროენერგია შეუწყდა რამოდენიმე სოფელს და მალევე ენერგოპროექტ ჯგუფმა აღადგინა. Mobilizebuli iqo meri shesabamisi samsakhurebi soplebshi soplis khemzgvaneli pirebi sagangebo situatsiebis martvis samsakhuri da shesabamisi teknikit webzodit stikhias dges ukve gomareoba normaluria. რთული ვითარება იყო ოზურგეთის მუნიციპალიტეტშიც. რამდენიმე სოფელში ჩამოწვა მეწყერი და დაზიანდა საავტომობილო გზები. პრობლემულ ლოკაციებზე იმყოფებოდნენ როგორც სამაშველო ჯგუფები, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. უხვი ნალახი მოვიდა გუშინთები გამოიწინა და დამოვიდა ძალიან ნასაკა მოიღო მიწის და დაიმარხა რუსელი დაიშალა ვაფშე ერთი საქონელი დაიმარხა სხვა მაშველებმა გადაარჩინეს ტელეგრამი იმუშავეს ეხლა მაშველებმა და
Trebuie să mă uit, am găsit un pe la teritoriul Mosulia, transportul era ucraic, ceva. Am iscat mâine. Rogam ovedi, garet, da, vina că iseti, huari modio, da, iseti, ucan, sahli, ucan. Rom, șemeșina, da, mi-a zis, gamoi, garet, iseti, am bavio, și-am ușurat, da, vaho sezo, da, zrohe, mi-a colilia, da, mogle, mare, da, ce mi-a ugleț, adga, mi-a zavde, iseti, da, mi-a smere mușa, opt. Liori, ce mi-a ugleț, da, ugleț, iseti, da, gat, scoate, scoate, locație, zgant, da, mi-a scurul procese, bine, am zis, gamoi, ce-a sa, automobil, zebiș, a hergua, tait, borac, e dosat, horebel, sahle, bida, ezue, bida, ziende, electrogadam, ce mi-a zebi, municipalul, samsahure, bi, samasul, samsahure, tanieta, telegram, izgano, lobaș, intensivurat, mușa, ne probleme, bi, sahmo, sahurelat, amet, abzec, mi-a dinareus, dar ce ni-l ubne, bi, smoț, srigeu. Regiunii municipalității bizdoneze șecmelia zaralis damtulelik omisiebi, romlebiți mosahle obisus mihenebul zian sauloben. Androistus regiunii saft, omobilog zebze modroba, ahtgenilie, da vitareba androistus uca stabiluria. Ești atât de adolizis reportajul Gurii, dar ziliar mă tu imam probleme, bișecule, imere, ce ți-ți chem să gata obos municipalității, să fel maglac și sahle bidat vor adgilo briobist, cuit dauzi andat tehnica, a văzut de sacopi producti, mă vor nilmat, calma da hoțe și nauri, prin oli da gana, dugura sahle o sate si savar gulebi. La ce hebă cuta este sa aeroport? Reise bi ciol režim și strul de ba aeroport, este mușeau bat ziliarit, umi de gamit oli probleme, bis gamă, șets, da teritoria gamit, tait vor adă da zi andat șerobi sahurave. Force majorul situației din Gaum din are moguiția, ramodeni mereisis ca ucmeba, agnișnului reisev, zaure, somnul sus, bilete de fond, ce zanili, mohta an tanhis tabruneba, an mohta mati bilete de scadat sula da isini, mati tuiscamu copilic na sastum roebi, este heboda romis reis, da e heboda parizis reis, somnul sta prinda tbilisci, dar arcenat hvela reisis. Și asuleva, mă va ține, e miurat, ce în pilul ăla dice fase, e mai audit la aeroport, dacă te lichne boda, șuide sa atamde, tunsa, mă va herhet, da, sami sa atadre, da, uitat, etapa de lume, sa folosam zaurus. Sclăci Denis Dartu, mușe de gadara, sunt slovani, garda, e solar, se bune informații, e tahal gazer, dacă alat burtelis, da, tunaș, gandi, si se sclăcu, starul, da, gaconil, ma electrosade, mai im scorpla. Și nega sa vede sa ministrom, sa cum se gamu zeba, si scli sa bartlis codex, si ora sor meormot se muhli, da, e scorat, sam șene blua, scva sa mușa, ostar, mă bises, usaptho, bis, esis, dar vă vas gules, fops. Pakis raionis gamge, bași, ați hadă bărum informația, mă zer discardu, sol, bis, kvershim, im dinare, sa mușa, aptan, kaușeri, ce se hab. Ari si truedat, pilisis municipalitatis, discreditatie, smut. Am etapzat stabil am holdis rom, panciat urși salat, mohta ubeduri, șemt hova, ucanon, cu starul ladic, odamanta, jebuli, electromot, obiloba. Mozardis gardă, soale, bisust, mizez, gamut, zeba, da, adgen, sa se vedat, ginde, ba, ispira, biro, mota, cucanon, da, carmo, se samu, șau, kit, club, tkat, hadabaș. Rogavi ghet, veru ceavet, eu că v-am să subire, pe să strafă musulii. De nu m-a oase la paragovne, de ahlu și ar trebui să ne fim să vor arăta. Copila vi ca să stăm strumărat, da, calat vor să mă șoc. Esm și nevloba, ara să scune la hedaut, archis cu ghete, ven, ara ne el cap și și ara, ima stă rat mohta. Eșele voda mohta, rico, e titvit adreț, imitoro, is sa de nebi, ai împșirit umepizdros, și sa-ți lua, ai cam tare unarianu bămisi, și suste boli copilii au rugat să ambele tweet filmele bine, șeho bici, așta zemut calat vortele copilă, da, așta da, șeho zemut imsa de nips, da, este tragedie de trei ani. Care gana te bari cel care didi, abonenti romesc, care îmi zic că lui cani, care i-a scuze, și mă să spun și, dar ați aiem teritoria ziar se boli, care gana te bici sere, lampione bi, iar tu zic că zei care bagare. Nu ești mohtar tragicul, șem tohoz, gama e hmorden cartul, iar cine mi-a robit matit kmica, cum e heba mosahle, obi smirt, tweet ne bura ce srule, bu samușa, obstrom, liska controle bartulie. Mati vegan schade, bi tragicul, teme, bi speculire, bada ușobelie. Mera informația, ce m-am psic, te ne iro, postar rulat, mosahle, obi smirt, șavane. Postar rulat, amas mosahle, bagateps, abstulie, ratfonda controle. Rodesați. Când cui tavida, când cui tromeri, samu și obi și de gheco, școala pe linia țarist cu ele, tot de sați mă safle, ba cu starulat, a forțele, sa strames, ruța și ca cu starulat tene, a coltul controlează și uzlebele. Să ne asam scoare și întrua, da, ar și uzlebe, a se ce întrua, bit speculire, da, italian, italian zime, cu ele taițcat, cu ele taițcat. Pavșii da, eu bada, cu ele taițcat, sirți cu ele ascult. Irola de mâna, să mă bitesc, ca ubeduri și întrua, da, ca și rebuli, cu starulit, să sit.
შეყვანილ ელექტროენერგიასთან იქ არსებულ ჰანჩატურში. Ეს ისედაც მძიმე შემთხვევა და ტრაგედია და მე მგონი აღარ ჭირდება ამას არასწორი ინტერპრეტირება, ისედაც თავისთავად მძიმე ფაქტია. Თავდაცვის კოდექსის მიხედვით საქართველოში მოქმედი ყველა კონფესია ალტერნატიულ შრომის სამსახურს დაექვემდებარება. Ამის შესახებ თავდაცვის მინისტრის მოადგილემ პარლამენტში განაცხადა. კანონმდებლობი კოდექსს მეორე მოსმენით განიხილავენ. ძირითად სიახლეებს მათ გრიგოლ გიორგაძე აცნობს, როგორც მან ჟურნალისტებთან განმარტა გავრცელებული ინფორმაცია თითქოს კანონპროექტი რელიგიური ნიშნით დისკრიმინაციულია, არასწორია. დაგეგმილ ცვლილებებს კატეგორიულად არ ეთანხმება ოპოზიცია, რომელიც მინისტრის მოადგილეს კრიტიკულ კითხვებს უსვამს. მათ პოზიციას ანტისახელმწიფოებრივს უწოდებს ქართული ოცნება. Აღსანიშნავია, რომ დღეს პარლამენტის რიგარეშეს ხდომის გახსნა განმეორებითი რეგისტრაციის შედეგად გახდა შესაძლებელი. Რეგისტრაცია თავდაპირველად 75-მა დებუტატმა გაიარა, თუმცა პროცედურის განმეორების შემდეგ ხდომაზე 92 დებუტატის ყოფნა დაფიქსირდა. ეხლა შეიძლება მართლა ვიღაცას მოეჩვენოს, ვინც ეხლა გვიყურებს, რომ ამ თანამდებობი კანონების გავლის დროს წელავთ. Მე ვაღიარებ იმას, რომ საერთოდ არ მინდა, რომ ეს კანონი თქვენ მიიღოთ. იმიტომ კი არა, რომ ეს კონკრეტული თანამდებობი კანონი მგონია არასწორი. მთლიანად კოდექსი მგონია არასწორი. ხო და ჩემი აზრით, მე ვარ პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან წამების მსხვერპლი. იმიტომ რომ მე კუჭი მტკივა, შია და თუ ეს რაღაცები არ გაითვალისწინება და თუ აი ამ ფორმით შეიძლება ერთმანეთს ვებრძოლოთ. ჩემი აზრით, რა ვიცი, რაღაცნაირი არჩევა ადგილი იმის, რომ მართლა შედგეს ჩვენ შორის გულწრფელი დიალოგი. ანუ ჭამა მნიშვნელოვანი მოვლენა ადამიანის ცხოვრებაში, მითუმეტეს თუ პრობლემა გაქვს კუჭზე. მე ორი კითხვა მაქვს. პირველი ეხება მერვე მუხლის მეორე პუნქტს. ბოდიშ ბატონო თავმჯდომარე, იმიტომ რომ შესვენება არ გვაქვს, აქ გვიწევს ჭამა და გადავწით. არაფერი ამაში განსაკუთრებული არ არის, რომ თუნდაც ვიღაცას არ მოსწონდეს ეს კოდექსი, ის იყენებს პროცედურით მიერ გათვალისწინებულ ყველა უფლებას. პიროვნული დამოკიდებულება არ მგონია, რომ პარლამენტის თავმჯდომარეს მიმართ გაბრაზებული პიროვნული დამოკიდებულება უნდა ასახავდეს რეგლამენტის ინტერპრეტაცია, როგორი იქნება. ვერ ხვდები საერთოდ გაბრაზება რა შუაშია და საიდან მოგაქვთ ერთი. მეორე არის არა, იმიტომ რომ ახლა დაახლოებით 12 წუთი წაიღო კითხვა, 6 კითხვა დაისვა, რომელიც თავის არსში იყო ერთი კითხვა. დანარჩენი იყო ის, რომ ვიღაცა შია, ვიღაცა წყურია, ვიღაცა გაბრაზებულია, გონი რომ სხვა არის და ასე შემდეგ. ჩემი ამოცანა ამ შემთხვევაში არის, მითუმეტეს ვიცით რა მიზნები, ამოცანა არის, რომ ხელი შეუწყოთ შინაარსობრივ განხილვას საკითხს, ამ პროექტის შინაარსობრივ განხილვას. როდესაც ხდება კითხვების მათ შორის და პროცედურის პროფანაცია, რა თქმა უნდა, ამის შესაძლებლობა არ უნდა მისცეს ხდომის თავმჯდომარე. მორიგი წერილი გამოაქვეყნა ზაზა შათერიშვილმა. ის ეხმიანება ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენლის განმარტებებს გიორგი ბაჩიაშვილის საქმესთან დაკავშირებით. შათერიშვილის აზრით, წერილმა ბევრ ამეს მოფინა ნათელი, კერძოდ იმას, რომ თანაინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი ამერიკელებმა გამოიყენეს ისე, როგორც თავის დროზე კრედიტ სუისის წარმომადგენელი. ბაჩიაშვილი თანაინვესტირების ფონდის თავმჯდომარე 2013 წელს დაინიშნა და 2015 წლამდე მისი გადაბირება არ გაუჭირდებოდა. ბაჩიაშვილის ქმედებები ლესკუდრონის ქმედებებს პირველ რიგში თავისი უხეშობით წააგავს. ბაჩიაშვილი ზუსტად ისევე უხეშად მოქმედებდა, როგორც თავის დროზე პატრის ლესკუდრონი. ძალიან უნდა შეეცადო, რომ 131 მილიონიან პროექტში 100 მილიონი გაფლანგო. ივანიშვილის წარმომადგენლის განცხადებიდან კი ირკვევა, რომ ბაჩიაშვილმა 131 მილიონი დოლარის ღირებულების პროექტში 100 მილიონი დოლარის წაგება მოახერხა, რაც მხოლოდ დავალებისა და შეგნებული ქმედების პირობებში შეიძლებოდა მომხდარიყო. როგორც ჩანს, მიღებული პრაქტიკაა, რომ ბიზნესის სფეროში დასაქმებულ აგენტს ამერიკელები მძიმე აფიორას ავალებენ და შემდეგ წირავენ. ყველას გვახსოვს, რა ბედი გაიზიარა პატრის ლესკუდრონმა ამერიკელებთან მუშაობით. ასევე გაწირავენ ისინი ბაჩიაშვილსაც, რადგან, როგორც ცნობილია, ამერიკული სპეცსამსახურები საკუთარი აგენტების ბედზე ზრუნვით მაინც და მაინც არ გამოირჩევიან. ამ საქმეში კიდევ ერთი საინტერესო დეტალი ისაა, რომ ბაჩიაშვილს ადვოკატად მიხეილ ხოდორკოვსკის ადვოკატი მიუჩინეს, რითაც ჩემთვის წრედი საბოლოოდ შეიკრა. ყველას გვახსოვს, როგორ წარიმართა თავის დროზე ხოდორკოვსკის საქმე. ნაცვლად იმისა, რომ ადვოკატ სასამართლოსთვის ფინანსური განმარტებები წარედგინა, რაც მის კლიენტს ბრალს შეუმსუბუქებდა მან საქმეს თავიდანვე პოლიტიკური დატვირთვა შეძინა, რამაც ხოდორკოვსკის მდგომარეობა დაამძიმა და საბოლოოდ მას 8 წლის გატარება მოუწია ჩიტაში, ყველაზე მძიმე ციხეში, საიდანაც ხშირად ცოცხალი ვერ ბრუნდებიან.
როდესაც ბაჩიაშვილს ასეთი მიღწევების მქონე ადვოკატი მიამაგრეს, ცხადია რა არის მისი მორიგი დავალება. დანაშაულის ჩამდენი ბიზნესმენი სპეცსამსახურებისთვის ყველაზე იოლი ლუკმაა. ასე იქცა სპეცსამსახურების აგენტად ახალგაზრდა ჯორჯ სოროსიც, როდესაც მან დიდ ბრიტანეთში ვალუტით ვაჭრობისას მძიმე დანაშაული ჩაიდინა. მას შემდეგ სოროსი გამოიყენება როგორც მთავარი ბრენდი და შირმა სხვა ქვეყნებში ხელისუფლების დასასუსტებლად, რევოლუციების მოსაწყობად და აგენტოკრატიების დასამყარებლად. სპეცსამსახურები ჯორჯ სოროსის ფონდს ამ ყველაფრის მთავარ ინსტრუმენტად იყენებენ. სოროსი კი ზუსტად ისევე მართავს თავის ფონდს, როგორც ბაიდენი ამერიკას. ზუსტად ასევე იყენებენ სპეცსამსახურები კიდევ ერთ დამნაშავე ბიზნესმენს, დავით კეზერაშვილს, რომელსაც უსაფრთხოებისა და ევროპაში თავისუფალი მიმოსვლის სანაცვლოდ საქართველოში რევოლუციური პარტიების, NGO-ებისა და მედიის დაფინანსება და ევროპელი პენსიონერების ძარცვა უწევს. ამ უკანასკნელი საქმიდან ამერიკელები ორმაგ მოგებას ნახულობენ, ფინანსურ მოგებას იღებენ და ევროპას ანგრევენ, რისთვისაც კეზერაშვილი ერთ-ერთ შირმად გამოიყენება. დარწმუნებული ვარ, ბაჩიაშვილი სხვა ბიზნეს აგენტების ბედს გაიზიარებს. ბრალის სიმძიმის გათვალისწინებით მას ციხეში სავარაუდოდ წლების გატარება მოუწევს. ციხიდან გამოსვლის შემდეგ კი სპეცსამსახურები მას იმ ფულსაც არ შეარგებენ, რაც დარჩება. ბაჩიაშვილს ჯერ პოლიტპატიმრად გააფორმებენ, შემდეგ პოლიტიკაში შეიყვანენ, ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ გამუშავებენ და NGO-ების დაფინანსების ვალდებულებასაც აკიდებენ. როდესაც ბაჩიაშვილის ადვოკატმა მის პოლიტიკურ მრწამსზე დაიწყო საუბარი, რომელიც ბაჩიაშვილს არასოდეს გამოუვლენია, ეს ყველაფერი ჩემთვის სრულიად ცხადი გახდა. ფეისბუქსა და სხვა სოციალურ ქსელებში ბაჩიაშვილის აქტივობიდან ჩანს, რომ მას პოლიტიკასთან დაკავშირებულ თემებზე არასდროს არავითარი კომენტარიც კი არ გაუკეთებია. როდესაც მისი უცხოელი ადვოკატი ასეთ უხეში ტყუილს კადრულობს, ცხადია, რომ ის სინამდვილეში არა ადვოკატის, არამედ აგენტის მისიით მოქმედებს. ბაჩიაშვილის დასაცავად სპეცსამსახურებმა უკვე დაარაზმეს ოპოზიციური მედია, რაც ჩემი დასკვნის საფუძვლიანობის კიდევ ერთი უტყუარი დასტურია. რა თქმა უნდა, ბაჩიაშვილის დაპირისპირება ივანიშვილს ვერაფერს დააკლებს, მაგრამ ვიდრე ბაჩიაშვილს უკანასკნელი დოლარი დარჩება, სპეცსამსახურები შეეცდებიან ეს ფული მთლიანად ბიძინა ივანიშვილზე წნეხის შექმნას მოახმარონ. ეს არის კურიერი 6 საათზე, რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. მორიგი სასამართლოს ხდომა გაიმართა ლაზარე გრიგორიადის საქმეზე, დღეს დაკითხეს ბრალდების მხარის მოწმეში ნეგა საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი ქიმიური ექსპერტიზის განყოფილების მთავარი ექსპერტი. ალექსანდრე დადიანიძეს თქმით, ჩატარებული ექსპერტიზის თანახმად ბრალდებულ ლაზარე გრიგორიადისის ქურთუკზე ნავთობ პროდუქტი აღმოჩნდა. შეგახსენებთ, რომ 31 მარტს თბილისის საქალაქო სასამართლომ გრიგორიადის ახვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მტკიცებით მან 7 მარტის საპროტესტო აქციაზე ორჯერ ისროლა ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილი პოლიციელების მიმართ, რის შედეგადაც რამდენიმე სამართალდამცველი დაშავდა. მას ასევე ბრალი ედება პოლიციის კუთვნილი მანქანის დაწვაში. ჩვენ კითხვა დაუსვით, რომ მან მაინდამაინც პირდაპირი კონტაქტით იყო თუ არა კვალი დარჩენილი და პირდაპირი კონტაქტით რჩება კვალი თუ ზოგადად ისეთ შეიძლება დარჩეს მაგალითად, ხო, დაბინძურებული გარემოდან ხაედან გასცა პასუხი, რომ კი, დაბინძურებული ტერიტორიიდანაც, ეს იყო სრულიად საკმარისი პასუხი დაცვის მხარესთვის. რაც შეეხება იმ ფაქტს, ეს ადასტურებს თუ არა, რომ მას ჰქონდა ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილთან შემხებლობა, ეს ლოგიკურია სხვა მტკიცებულებებთან ერთად უნდა შევაფასოთ დასკვნით სიტყვაში. თუმცა მკაფიოდ უნდა აღინიშნოს, რომ ლაზარე გრიგორიადისის მიმართ ბრალად წარდგენილი ქმედება დადასტურებულია სხვა მტკიცებულებებით და აღნიშნული ექსპერტიზის დასკვნა წარმოადგენს სასამართლოს ხდომაზე დამატებით წარდგენილ მტკიცებულებას. აღნიშნულ მტკიცებულებამდე მტკიცებულებათა სტანდარტი არსებობდა, რომლის საფუძველზეც დაიწყო ერთ შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი დევნა და სხვა შემთხვევებში სასამართლომ გაიზიარა მტკიცებულებათა სტანდარტი. ნიკოლოზ ბაზილაშვილი ყოფილი მეუღლის მიმართ ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალადობაში სააპელაციო სასამართლომ უდანაშაულო ცნო. პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება ძალაში დარჩა. დღევანდელ ხდომაზე მხარებმა რეპლიკები წარმოთქვეს პროკურატურა ნიკოლოზ ბაზილაშვილის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანას, დაცვის მხარე კი გამამართლებელი განაჩენის გამოტანას ითხოვდა. ხდომას არც ნიკოლოზ ბაზილაშვილი და არც ნელი დოროყაშვილი არ ესწრებოდა. შესაბამისად, ბრალდებულ საბოლოო სიტყვის უფლებით არ უსარგებლია. ადვოკატის განცხადებით, ჩოგბურთელი დღევანდელ ხდომაზე დისტანციურად ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ ჩაერთო. ამ სისხლის სამართლის საქმეს, რომ მოვაშოროთ ბრალდებული ნიკოლოზ ბაზილაშვილი და ნებისმიერი სხვა მოქალაქე ყოფილიყო მის ადგილას, აუცილებლად ყველა ინსტანციაში ეს საქმე დასრულდებოდა გამამტყუნებელი განაჩენით. ერთადერთი მიზეზი, რის გამოც გამამართლებელი განაჩენი გამოიტანა ორივე ინსტანციამ, არის ის, რომ საქმე შეეხებოდა ნიკოლოზ ბაზილაშვილს, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გავლენა და რომელმაც ეს გავლენა გამოიყენა მართსაჭულების განხორციელების პროცესში. მას შემდეგ, რაც ამოიწურა
ქვეყნის შიგნით ყველა მექანიზმი აუცილებლად მიმართავთ საერთაშორისო მექანიზმს. Კიდევ ერთხელ გადასტურდა, რომ ნიკოლოზ ბასილაშვილისგან არანაირ ძალადობას არც ერთი ფორმით, არც ფსიქოლოგიურად, არც ეკონომიურად და არც ფიზიკურად ადგილი არ ჰქონია და ამიტომ დარჩა ასე ვთქვათ გამოტანილი განაჩენი პირველი ინსტანციისა გამომართლებელი, რომელიც დღეს გამოცხადდა ნიკოლოზის მიმართებაში. Ბრალდების მხარე კატეგორიულად არ ეთანხმება თბილისის სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, სამწუხარო პრეცედენტია და ბრალდების მხარე განაჩენს აუცილებლად უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრებს. მინდა აღვნიშნო, რომ მნიშვნელოვანია ერთგვაროვანი პრაქტიკა იქნეს ჩამოყალიბებული ოჯახში ძალადობის საქმეებზე, ვინაიდან ძალადობის ჩამდენმა პირმა მიუხედავად საზოგადოებრივი განწყობებისა, სხვების თანასწორად კანონის წინაშე აგოს პასუხი. წარმოდგენილი იყო, როგორც დაზარალებულის ჩვენება, ასევე თვითმხილველი მოწმეების ჩვენება, ასევე ვიდეო და აუდიო ჩანაწერები, ექსპერტიზის დასკვნები, რაც ცალსახად იძლეოდა გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანის საფუძველს. Სამეგის თავმჯდომარემ 2022 წლის საქმიანობის ანგარიში წარადგინა დავით ნარმანიამ რეგულაციების შედეგებზე საუბრისას აღნიშნა, რომ მარეგულირებელი კომისიისთვის მნიშვნელოვანი წელი იყო. მისი თქმით, კომუნალური სერვისები გამარტივდა, ასევე სემეკმა მოქალაქეებს მილიონლარზე მეტი უსაფუძვლო დარიცხული და ხანდაზმული დავალიანებები ჩამოაწერა. აღნიშნა, რომ არსებული ტარიფები შენარჩუნდება. Მარეგულირებელმა კომისიამ გასულ წელს დაადგინა როგორც ბუნებრივ ვაერზე, ასევე ელექტროენერგიაზე ტარიფები და გამომდინარე ტარიფების სტრუქტურიდან, ასევე ვალუტის გაცვლითი კურსის არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე ტარიფები დატოვა უცვლელი. მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ ბალანსი დაცულიყო მომხმარებლებსა და მიმწოდებლებს შორის და ჩვენი მთავარი ამოცანა სწორედ ეს არის. ელექტრონული სერვისები სულ უფრო მეტად იხვეწებოდა და ხელმისაწვდომი ხდებოდა. ევროკავშირი ინტეგრირებული ტერიტორიული განვითარებისთვის ეკონომიკური და სოციალური ცხოვრების კატალიზატორი. ამ სახელწოდებით პროგრამის ფარგლებში 14-მა მერმა მუნიციპალიტეტის კეთილმოწყობასთან დაკავშირებული საგრანტო პროექტები წარადგინა. პროგრამის ხანგრძლივობა 4 წელია და მიზნად ისახავს ხელი შეუწყოს ადგილობრივი თვითმართველობის, კერძო სექტორის, ასევე სამოქალაქო საზოგადოების დაახლოებას და თანამშრომლობას. Კახეთი, იმერეთი, გურია, რაჭა-ლეჩხუმი, სვანეთი, აქ მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებით, რომელიც ფინანსდებოდა გასული სამი წლის განმავლობაში საქართველოსა და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით. დღევანდელი ღონისძიება არის ამ პროგრამის შემავსებელი, რომელიც გულისხმობს მიზიდულობის, ახალი მიზიდულობის ცენტრების შექმნას და ასევე იქ არსებული უკვე მიზიდულობის ცენტრების რეაბილიტაციას, რომელიც მიმართული იქნება ადგილობრივი მოსახლეობის კეთილდღეობისათვის, ახალი სამუშაო ძალის შექმნისათვის. ახლახან შემოვუერთდი ამ პროექტს და მიხარია, რომ აქ ვარ. ამ პროექტის დანიშნულება არის რეგიონებში ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება. მნიშვნელოვანია, რომ არა მხოლოდ თბილისში იყოს ამ მხრივ განვითარება, არამედ რეგიონებში. დღეს შევიკრიბეთ სხვადასხვა პროექტების და შემოთავაზებული წინადადებების მოსასმენად. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 6 საათზე მოხვალამდე გემშვიდობებით.